გადაწყვეტილებას, რომლითაც ყოფილი პრემიერი გიორგი გახარია თბილისის მერობის კანდიდატი იქნება ქართული ოცნება უღირს უწოდებს. მართველ გუნჩი თვლიან, რომ გახარიამ გადაწყვეტილებით ნაციონალური მოძრაობის ლიდერს ნიკა მელიას მეორე ტურში გადასვლაში დაეხმარება. ქართული ოცნების ლიდერებმა ისაუბრეს კალაძე გახარიას შეხვედრის დეტალებზეც და თქვეს, რომ გახარია მზად იყო ფინანსური დახმარების სანაცვლოდ. საკუთარი თავი მერობის კანდიდატად არ დაესახელებინა. კომუნიკაციის მდელობა შუამავლის მეშვეობით ფინანსურ თემაზე იყო პირდაპირი მინისტრები იმასთან დაკავშირებით, თუ იქნებოდა ჩვენი მხრიდან რაღაცა ფინანსური მხარდაჭერა, ამ შემთხვევაში გახარია თავის კანდიდატურას მერის პოსტზე არ დააყენებდა. ნუ რაზეც შესაბამის პასუხი მათ ბუნებრივია მიიღეს. ეს არის ნიკანორ მელიასთვის გადამდგარი ყოფილი პრემიერი, რომელიც ეხლა დააყენეს მერობის კანდიდატად იმისათვის, რომ რამენერად იქნებ მელია გაათრიონ უხეშ ტერმინს გამოვიყენებ მეორე ტურში. თუმცა ეს მათ ბუნებრივია არ გამოუვათ. ბუნებრივია კახკალაძე პირველივე ტურში მოიგებს ამარჩანს. ჩემთვისაც ცნობილი იყო კომუნიკაციის მცდელობები წინა დღეების განმავლობაში. დღეს შედგა შეხვედრა. პირდაპირ გეტყვით, რომ კახკალაძე გაღიმება უნდა და იმას, რომ გახარია დღეს კანდიდატურა არ დაეყენებინა. ჩვენ გვაქვს ისტორია, რომ მელიასთვის გადადგა გახარია. და როცა დღეს უკვე რამდენიმე წუთის წინ ვიგებთ, რომ მელიას მეორე ტურში გადასაყვანად იბრძოლეს ეს ადამიანი, სხვანაირი შეფასება წარმოუდგენელია. აქ უკვე მე მგონია, რომ კითხვის ნიშნები აღარ არსებობს. იყო შეხვედრის დროს გარკვეული მინიშნებები, რა მინიშნებებზეც მისთვის სასურველი პასუხები მან ვერ მიიღო.